Ყველა ეგზამენილებთან ერთად რუსეთი ლიდერობს ტურიზმიდან შემოსავლებშიც, რომელმაც 11 თვეში პანდემიამდელ მაჩვენებელს გადააჭარბა. ქვეყანამ 11 თვეში საერთაშორისო მოგზაურობიდან შემოსავლის სახით 3 მილიარდ 159 მილიონი დოლარი მიიღო. ეს 108 მილიონით მეტია 2019 წლის იანვარ-ნოემბერთან შედარებით. რომელი ქვეყნები ლიდერობენ ტურიზმიდან შემოსავლებში და როგორია შეფასებები კერძო სექტორის მხრიდან? ანუკა ჯოხაძე გვერდდება ახლა პირდაპირ ეთერში ეროვნული ბანკის მიერ გამოქვეყნებული განახლებული სტატისტიკით და შეფასებებით, ანუკა საღამომშვიდობის გისმით. ინო, საქართველოს ეროვნული ბანკის მხრიდან გამოქვეყნებული სტატისტიკიდან ირკვევა, რომ მიმდინარე წლის ნოემბერში საქართველოს საერთაშორისო მოგზაურობიდან იმაზე მეტი შემოსავლის მიღება შეძლო, ვიდრე ეს გასული წლის ანალოგიურ პერიოდში იყო. ასევე ზრდა არის პანდემიამდელ 2019 წელთან შედარებით. თუ 2022 წლის ნოემბერში საერთაშორისო მოგზაურობიდან ქვეყანამ 305 მილიონი დოლარი მიიღო, 2019 წელს ეს მაჩვენებელი 201 მილიონ 700 000 დოლარი იყო. რაც შეეხება ქვეყნებს, საიდანაც ყველაზე მეტი თანხა შემოვიდა ქვეყანაში. პირველ ადგილზე რუსეთია 109 მილიონ 100 000 დოლარით, მეორე ადგილზე თურქეთი, ხოლო მესამე ადგილს ამ შემთხვევაში უკრაინა იკავებს. სტატისტიკაში გვხვდება ევროკავშირის წევრი ქვეყნები, საიდანაც 2022 წლის ნოემბერში საქართველო მხოლოდ 19 მილიონ 700 000 დოლარის შემოსავლის მიღება შეძლო. როგორც კერძო სექტორის წარმომადგენლები აცხადებენ, აღდგენის დინამიკა, რასაც ოფიციალური სტატისტიკა აჩვენებს და რითაც მთავრობა ამაყობს ხოლმე, არც თუ ისე სახარბიელოა. მათი თქმით, ტურიზმის აღდგენა ძირითადად რუსი მიგრანტების ხარჯზე ხდება, რომლებიც საქართველოში ტურისტული დანიშნულებით არ ჩამოდიან. მიზნობრივი ქვეყნებიდან კი ტურისტული ნაკადები არც თუ ისე დიდია. უდიდესი რაოდენობა მოიწევს იმ ოკუპანტ მიგრანტებს, რომლებიც ჩამოსულებიან საქართველოში და მათ ხარჯზე ხელოვნურად არის ეს სისტემა დანიშნული. ამერიკის შეერთებული შტატები, ევროპის ქვეყნები, დუბაი, ასვანი და ასე შემდეგ. და იქ ქვეყნების მიხედვით რო გავაკეთეთ საშუალო გამოიყენ დაახლოებით 40% არ გამოვიდა ტურიზმის აღდგენის დინამიკა. ანუ ის რო რაღაც გადავედით ახალ ეტაპზე და თვითონ ყველაფერი გადადარი, ეს არის უბრალოდ ციფრების მანიპულირება არის. თუ შევადარებთ 2018-19 წლის ნოემბერს და დეკემბერს, დაახლოებით 30-35%-იანი აღდგენის დინამიკა სამწუხაროდ. და ძირითადად ისიც იმის ხარჯზე, რომ ჩვენთან მიერეთ ახლო აღმოსავლეთის ქვეყნებიდან ჩამოდიან. ძალიან შემცირებული ევროპის ნაკადი. ტურიზმის ინდუსტრიის წარმომადგენლები მიღმა რუსი მიგრანტების რაოდენობრივი ზრდისა საუბრობენ იმაზეც, რომ ამ ქვეყნის მოქალაქეებმა საქართველოში ტურისტული ბიზნესი დაიწყეს და ქართულ კომპანიას კონკურენციას უწევენ. მათი თქმით, რუსები მუშაობენ როგორც გიდებად, ისე დაინტერესებულ პირებს საქართველოდან ეგვიპტეში, თურქეთში და დუბაიში გამყვან ტურებსაც თავაზობენ. კერძო სექტორის წარმომადგენლები აცხადებენ, რომ ეს პრობლემა აქამდეც არსებობდა, თუმცა საომარი მოქმედებების დაწყების შემდეგ ასეთი კომპანიების რაოდენობამ სულ უფრო იმატა. ბიზნეს პრობლემის მოგვარების მისეული ხედვაც აქვს. ჯერ დაიწყეს ტურების შეთავაზება რუსულენაზე, შემდეგ უკვე ეს ტურები საკმაოდ ხშირად რეკლამდება Facebook-ის და Instagram-ის. შემდეგ დაიწყეს უკვე ინგლისურად ტურების შეთავაზება და ეხლა უკვე დაიწყეს გამყვანი ტურების შეთავაზება და დაიწყეს მაგალითად პანდემიის წინ Instagram-ის პოსტი, სადაც რომელიც რუსულად თავაზობდნენ გამყვან ტურებს, კონკურენციას მიოსალმები, კონკურენციას კარგია და კონკურენციას აჯანსაღებს ფაქტს და ზის ხარის, მაგრამ არც ეს შემთხვევაში ეს არ უნდა იყოს. იმ ქვეყნის მოხალახეების მხრიდან, რომლებიც არიან ოკუპანტები. რამოდენიმე კომპანიამ დაიწყო უკვე აქედან საქართველოს გაყვანა, მაგალითად ანტალია, ეგვიპტე და ვთქვათ ემირატების მიმართულებით გაგდებ და ასევე ინგლისურ ენოვან სეგმენტზეც გადავიდნენ. თურქეთს აქვს ესეთი კანონი, როდესაც ვთქვათ ტურისტი შეიძლება იმუშაოს ან მოქალაქემ, ან რეზიდენტ, ან ვისაც აქვს მუდმივი ცხოვრების უფლება. თუ მსგავსი რაღაც ტიპის დარეგულირება გვექნება, კი ბატონო, ეს ავტომატურად დაარეგულირებს და ჯერჯერობით ვერაფერს ვერ ხედავთ. ანუ იქნება ესე, ერთადერთი რაც შეიძლება გავაკეთოთ, რომ ჩვენ უნდა ვიყოთ უფრო კარგები და უფრო ყოჩაღები, რომ ბაზარი ასე ვთქვათ არ წაიღოს ამ კომპანიებმა თუ გიდებმა. ტურიზმის ინდუსტრიაში ჩართული კომპანიები საუბრობენ ზამთრის ტურისტულ სეზონზეც და ამბობენ, რომ დღეს ამ კუთხით პროგნოზები არც თუ ისე სახარბიელოა. მათი თქმით, წელს ზამთრის კურორტები დაიტურთება, თუმცა დატურთვა ძირითადად შიდა ტურიზმისა და რუსი მიგრანტების ხარჯზე მოხდება. მოთხოვნა საქართველოს ზამთრის კურორტებზე მიზნობრივი ქვეყნებიდან ჯერ არ არის. კერძო სექტორის სახელმწიფოს მიზნობრივ ბაზრებზე მარკეტინგული აქტივობების განხორციელებისკენ და გააქტიურობისკენ მოუწოდებს. მადლობა ანუკა, ტურიზმის შემოსავლების სტატისტიკა და ასევე სექტორში არსებული ვითარება ანუკა ჯოხაძემ გაკვეცნო.